ადგილას მოვედით და დაგვხვდა მინა გატეხილი, ანუ არიან შესანაცვლელები და ეხლა გაქურდვა მარტო გაქურდვა არ არის, აქ არის სუფთა ვანდალიზმი, რომ აი არის განადგურებული, არ ვიცი, აი ბოროტი ადამიანის გარდა ნამდვილად ამას არავინ არ გააკეთებდა რა, ანუ აი სიტყვები არ მყოფნის იმდენად, ან განერვიულებულიც ვარ, იმიტომ რომ მე თვითონ ვმუშაობ აქ და ცოტა ისეთი შეთრწუნებული ვარ ამ ფაქტით, რომ ახლა ესეთი რაღაცა არ უნდა ხდებოდეს, რა ვიცი, ესე ვთვლიდი. კი, ძვირადღირებული სასმელები. და რაც არ წაიღეს, აი უბრალოდ დადგნეს და გაანადგურეს ყველაფერი. და ზარალი დიდია? ნუ საკმაო, ეხლა ზუსტად არ გვაქვს დაანგარიშებული, ალბათ დავჯდებით, დავიანგარიშებთ და საკმაოდ დიდი იქნება ზარალი, იმიტომ რომ მართლა ეხლა საკმაოდ ძვირადღირებული სასმელები გვქონდა, საკმაოდ ძვირადღირებული ჩაი, ძვირადღირებული ყავა და უბრალოდ ეს ჩაი და ყავა ალბათ არ ესიამოვნებოდათ, მერე ვერ დააყოლებდნენ სასმელს და ამიტომ ეს ყველაფერი არის აი გახლეჩილი, დაყრილი და ნუ რა ვიცი, ეს მწვენები, რომელიც არის წიხლებით შემდგარი და ისე განადგურებული, ანუ ვთქვათ, განახსნელი და გადანაღვრილი არა, უბრალოდ აი ფეხით დატკეპნილი, მე ესე დავარქმევ.